გათენდა. აუ, და კიდე კაი ქვიშაში მიძენა იმაზე ძილს ეს ჯობია ცოტათი, მაგრამ ესეც მტკინვეულია. ანუ უნდა ვითრიო სახლი რა. აუ, ის პული შევჯამე, ხო, მაგარი მშია თან. იცი არა და მივახვა. ოპა, ია, იგი იარაღების მაღაზია გავიხსენიოთ. კარგი, მერე შევალ ჯერ ამიდა. მოდი საჭმელი შევჭამე. და ეხლა ჩვენ მე უნდა წავიდე იმასთან, რა ქვია, ბოსის და ფის ოჯახის სახლთან და აგ ეგ ეგ ცდე. ნელ-ნელა გავიდეთ, რომ არ დაგვინახონ. ახ ის რა ხდება? პოლიციელები დგანან? მე ექსპერტ კრიმინალისტი. ეს რა არის, ნო? ცოტა ჩუმად მივიდეთ. მე თან გამოვესა. გამარჯობა, უმარჯობო. რა ხდება აქ? მკვლელობა მოხდა. ვინ მოკლეს? რა საშინელება არის ეს? ვინ მოკლა? ხო არ იცით? დაცვა ორი და ბოსი. ეხლა ვიძიებთ ამ საქმეს და სისხლი ავიღეთ. ეს ორი დაცვა და ერთი ბოსი და ეხლა მე კიდევ ერთ სისხლს ვიღებთ, რომელიც სავარაუდოდ მკვლელის არის. როგორ რანაირად არის მკვლელის? ანუ რა ზუსტად რა მიზნად ამოხდა? საერთოდ ეჭვი გვაქვს ჩვენ თავის ხელქვეითთან, რადგან ის ძალიან ცუდი ბოსი იყო, როგორც ამბობენ, ძალიან ცოტას უხდიდა და ცემდა, რომ შეიძლება ერთხელაც მოკლეს კინაღამ ხალხი, მაგრამ მის ჩვენ ეს ეჭვი გვაქვს, ჯერ არ ვიცი, დავამტკიცებთ, ეხლა სისხლს ავიღებთ ფანჯარასთან გადმომხტარი არის ფანჯრიდან ჩვენი მკვლელი, რომელიც და რომელმაც სისხლის ეხლა იღებს ჩვენი ექსპერტ კრიმინალისტი და გამოკვლევაზე არის რა უკვე. და მალე გოვიგებთ რა ვინ არის მკვლელი. აუ ჯანდაბა, აქ ნახე როგორი საზიზღრობა არის, სულ გასხმეულიად. დიახ, დიახ, ბატონო. ჯობია მოცემთ უყურებას, საშინელი სანახავია. კარგი, ნახვა მის. შენი. გამარჯობა. ზდრასტი, ბრატ. სისხლს იღებ? დიახ, დიახ. ეს არის მკვლელის სისხლი რა, ეტყობა პირდაპირ რა, იმიტომ რომ ფანჯრიდან არის გადმოხტერი რა. საიდან ხვდებით რომ ეგ არის? ხო გითხარით, ამ ფანჯრიდან ხდება რა, კაროჩე რა, და ფეხი ეტკინა რომ გადმოხტა. კარგით, კარგით, მიდი აი, მოიცა ფეხი მოდის მეტკინა. გამოვიდა. არა, ფეხი, აა ჯანდაბა. ჯანდაბა, ჯანდაბა, რა გავაკეთო ეხლა? ფანჯრიდან გადმოხტი სისხლი, ფეხი კიდევ მტკივა, მაგრამ კიდევ არ შეამჩნიეს გადახვეული იქ. რა ვქნა? აუ ჯანდაბა! მიზიზღებას. კაროჩე რა, ბიჭო, იმენა. იგი არ რამეს მოვიცი ფიქრებ, მანამდე წავიდეთ. ეს ქალი კიდევ იქ დგას ნეტა? აღარ დგას. აუ, აქ იდგა მთელი ცხოვრება. გადავაფრინ რაღაცა სიტყვას ვიყიდი. გამარჯობა. ზდრასტი ბრატ. მე ეხლა მინდა გადახურდავება მინდა 10 ლარიანის. დაიცადე. როგორ ხდება აქ დაიცადე. არა, 20 ლარიანში არ მინდა. მოდი დავახურდავოთ ლარიანებში. და დაქ. ლარიანები გადავიტანოთ. ლარიანებში ორი გვშვენ 1 2 3 იმდენი. და რამეს ვუკეთებთ. ნახვამდის, ნახვამდის. კაროჩე, აუ ეხლა ეს ბებო წაიღეს. აი, შვილო, მოდი, რა გინდა, შენ კაი ბიჭი ხარ, ვიღაცა გუშინაც ეგრე მყარ. გუშინ რა გიყავი შენ ჩემთან? აუ, სკლეროზი გაქვს ბებო. რა სკლეროზი დაგმართო ეხლა ვიღაცა ხარ შენა დებილობა ნუ კაი, ბოდიში. შვილო, რა მინდა აბა მითხარი? так, სტეიკი მაქვს და პური მინდა. ერთი, ორი ცალი და პეჩენია არ გინდა შვილო, პეჩენია, გემრიელი პეჩენიები მაქვს. პეჩენია ვიყიდო, აუ, ნაცხვარიც კაი, მაგრამ ნაცხვარს კაი პეჩენიას ვიყიდი ორ ცალს. შვილო, კიდე ვიყიდე რამე, მეზონი შვილი ფული მოდის, შენ კიდე საჭმელი. აქ მეტი არაფერი არ მინდა ბებო, მოდი ნახვამდის. კარგად შვილო, კარგად. შემჭამო რა. მოდი დავაყოვნო ცოტა. ოხ, იარაღი არ დამინახონ ჩემი კაი. ცოტა არ გიჭვემო. არა, ხო მაინც იპოვნიას სისხლით, აუ კაი რა, ჩემი სისხლი როგორ დამექცა, კაროჩე. ეს პატარა როგორ გამომეპარა, უნდა მომეწმინდა ამ ფანჯიდან, უნდა გადმომხტარიყავი ჯანდაბა. მოდი აბა იარაღის მაღაზიაში ვნახავ რა ხდება. და დავიძინებ მალე დავამდება ეხლა. გამარჯობა. სულ დამცემ არა, მუნჯები ხართ? შენ რა გინდა მე მუნჯი ვარ თუ ვინა ვარ მე როგორც მინდა ისე ვილაპარაკ. ბადიში არაფერი. ცოტა ვითვალიგირე. გლოკი ჩემნაირი დეზერტ იგლი. დეზერტ იგლი. კალაშნიკოვი ბიჭო. AK-74 AK-47. ეს ჯობია ხო? და აქ M4 M4 A1 კიდევ რა გვაქვს აბა? სკარელი, აუდი, ტემპე, MP7, MP90, MP5 და ეს სიტყვი X5. ოპა, სნაიპერიც არის ძმა რა. და ბაზუკა? აა, თავისი აი, თავისი დამიზნებებით უფრო გრილი. კარგი ძმა, ტიფშრეები აქვს, შენ ტყვიებს ხიდით, ხო? ყველა იარაღი რაც იყიდე მე მაქვს ტყვიები. ეს რა, ეს ის არის, ყველა იარაღზე მიდის მაგის ტყვიები. მე რაც არ მაქვს, მგონი რამდენი ტყვია მაქვს არც ვიცი რა, იცოდე. ცოტა გავისეგინებ. აუ, იმას აუ, იმენაირად, ამენაირად. მოვაშორო ფაქტი, მაგრამ როგორ უნდა მივეპარო და დამინახავენ იმას, რო გამოვესალმე და მეორე ჯემისო ცოტა ნიტოა. ჯანდაბა არ დამინახავენ. ცოტა ჩუმად ვიაროთ. ეს რა არის? სად ტყეში გავყავარ? სახლიც აყიდელია მე აგ? კიდევ არის ეს. დაიცეთ. ცოტა აქედან დავატყე. ბზიკები, ბზიკები არ ფუტკრები მაქვს. ვიცი არ წყალში არ ჩავვარდე. რამდენი არის რა ოჯახი ხართ? არ დამინახა. так, ჩუმად მივეპაროთ, აბა. აუ, ეს კიდევ აქ ადგას, ძმა, რა ვერ წავიდნენ ვიცი ბალახებში რომ ხედავ. აბა, კარგად დავიმალო. ხო არ დავესხა თავს? თუ შორიდან მოკლა? შორიდან რომ მოკლა, ცოტა ნიტო არ არის, ცოტა გამოვესალმე, დაველაპარაკე. რა მოკლა ძალიან საშიში არის. კიდევ რა ხდება აბა აქ? ეს აქეთ არის ბურება. კიდე კაი კამერები არ აქვს ამ ბოსს დებილია ძმა, ყველაზე ბანძი ბოსი იყო. და არ მინდოდა ამასთან ვმუშაობდი. აუ მოკლა ეხლა ეს ცოტა საწყალი არ არის, კარგი კაცი იყო. არის, იყო ჯერ არა. მოკლა არა ვერ ისა. უდანაშაულოა. უდანაშაულოს ვერ მოკლა. არ ვარ ეგეთიც. მაგრამ მერე მე ჩამსვამენ ციხეში. ჯანდაბა უნდა მოკლა, არა, არა. მეს მოვიფიქრებ, გავიქცევი ან დავიმალები სადმე. ხელა ქალაქი შემდგომ უნდა მიპოვონ. აუ, ღამდება მე მგონი. გავიძინებ ცოტას. ჩემო ძმა, ოდქი, ახ ბიჭო, ვინ არის? აჰ, ვინები ხართ თქვენ? ჩემო ძმაო, ეხლა წადი შენ ნიგაბოის ბაზაზე. ნიგაბოი ვინ არის თქვენ რაც მიხადავებით ძმა? კოდური სიტყვაა. აა, კოდური სიტყვაა. აა, გამახსენე ჩემი ბოსის. არა, ჯანდაბა. რისთვის დამიბარა ხო არ იცით? ო, ვიცით, მაგრამ ვერ გეტყვით. წადი აქედან. ვინ არის? აუ, მე რა ვიცი, ნიგაბოი კოდური. აა. ნიკუშა, ის ნიკუშა. დაიცადე მივიდე აბა. მაშინ ჩემთან არაფერი პრობლემა არ უნდა ქონდეს ესით. თუ ნიკუშა არის ეგ, თუ გიორგი არის შეიძლება პრობლემა იყოს, მაგრამ მაინც კარგი მეგობარი არის. ოღონდ აღარ მახსოვს რომელ სახლში იყო. ჯანდაბა.. Так, მე მგონი ძალიან დიდ სახლში არ ვიყო. აი იქით. იცოდე. აუ, გათინდის, აქ იყო. არა, აქ არა, აქ. არა, აქაც არა. დაცვები უყენია იმას. აგე დაცვები. ნიანახი, დაყენე დროზე ბიჭო. ო, გინდა ძმა, ჩემი მეგობარი. დაყენე ხო რა გეუბნები. აჰა, ძმა, აი. მოდა ეგრე. აუ, გაგიპოვს იმას. ე ბიჭო. გიო? მოგენატრე ჩემო ძმაო. დანაირად უნდა მონატრებოდი, უბრალოდ შენი მეგობარი ვიყავი, ძალიან ძმა კაციც არ ვიყავი. ო, ვიცი, მაგრამ მაინც გეუბნები, ბიჭო, რა უოცდელი ხარ ყოველთვის რა. კაი, რა გინდა, მაგიდაზე ნუ ადიხარ. შენ გავიგე ყველაფერი რა მოხდა. რა მოხდა? შენ ბოსზე რაღა უნდა მოხდარიყო მეტი, რა, კაი. ეხლავე უნდა დაიწყო ჩემთან მუშაობა. და ბიჭო, დამიჭერე წუთი წუთზე, პოლიციელები იძიებენ საქმეს, ჩემი სისხლი იყო იქ. ვიცი ყველაფერი. მე მაგას მივხედავ, არავინ არ დაგიჭერს, მაგრამ შენ უნდა იმუშაო. თუ არ და ყველა გაიგებს ვინ ხარ შენ და ყველა დაგიჭერს. ყველა არა, პოლიციელი დამიჭერს. ხო, დამიჭერს ბიჭო, ნუ მისწორებ ყველა სიტყვას. ბიჭო, არ შეგეშალო, უბრალოდ მეგობარი ხარ და არავინ ჩემი ბოსი. აწი იქნები. კარგი, ჯანთაბა. რა გინდა? დღეისთვის რა მოგიტანო? შენ ჯერ იარაღებით გვინდა მომარაგება. ცოტა გვაკლია. შენ ხალხი არა ყავს რა, მაინც და მაინც მე მგზავნი. ჩემ ხალხს იცნობენ და არ გაატანენ. რაღაც სხვანაირი გვჭირდება, მაგრამ კიდე რა გაცვია. რა უნდა მეცვას, მაგრამ რა ვაცვია მშვენივრად რა. მშვენივრად ვაცვია. ბიჭო, წესიურად ჩაიცვი როგორც შეეფერება მაფიის ერთ-ერთ წევრს, ოჯახის წევრს. ხასტუხით შავ მაიკაში, შენ მწვანე ბაყაყო შენა. აუ, ჩემი კაი რა. აა, მაგრამ ჯერჯერობით გეცვას ეგ, რადგან გადაცმული ხარ და ვერ გიცნობენ თუ წახვალ და მიყიდი იარაღებს. კარგი, რა უნდა ვიყიდო? სამი კალაშა. კიდევ წამოიღე პისტოლეტი, რომელიც შენ გინდა და ნახე რა კიდევ რაღაცეები, P90 და გვჭირდება რა კაროჩე. კარგი, ფული სად ავიღო? ჯესტში დევს. კაი, ძმა, კაი. აა, რამდენი ყოფილა? რამდენს მიხდი ამაში? რამდენიც დაგრჩება. ოღონდ ბევრი არ დაიტოვო, შენ მაიმუნ. ბევრი იყიდებ ცოტა, ერთი ექვსი იარაღი მაინც წამოიღე. კარგი. ერთი ჩვენ გრჩება. მე მაქვს გლოკი აქ იმას ჩემი და ერთი ბიტა მაქვს. მერე გლოკი და ბიტა რა ჩემ რაში გეყოფა ვაფშე? აუ, ეგეც მართლა. აუ, ჩემ ფულშია მეტია ჯანდაბა. კარგი, არა უშავს მაინც. მორჩება. კაი, მიდი ექვსი იარაღი მოიტანე. აქედან სამი კალაშა და ორი პისტოლეტი და ერთი რამე წამოაყოლე. კარგი, წავედი. დამიბრუნე ჩემი იარაღი. აჰა, აიღე ბიჭო. ბიჭო, შენ იცი რა გიზა? ვერ შლიკინე ბიჭო. ეხლა მოვედი და უკვე შენზე მაღალ თანამდებობაზე ვარ. გაიგე შენც. ნანი რე ბიჭო, ვინა ხარ ე? დაგიპოვ მაქსიმაც. ბიჭო, ნუ ეჩხუმებით მაგას, ო. მოდა ეგრე. ო, იმენე დებილია უნდა. წადი ლაპარაკისა, ეს რო ლაპარაკობ. წადი, წავედი რა. ვინე გიჟები არიან ვიღაც გამო. არ გაიგოს. წავიდე მაღაზიაში, ტყუილად არ გავხსნიათ ეს მაღაზია, მაგრამ აბა შევიძინოთ. გამარჯობა. ხო, თქვენ გეზარებათ რა კარგი. так. რა უნდა ვიყიდო? ოთხი კალაშა, აუ რომელი კალაშა ვიყიდო? აა კალაშა. 1 2 3 4. 500-იანი ვჭირდება. კარგი. так. ვიყიდეთ 1 2 3 4 კალაშა და ორი პისტოლეტი მინდა. გლოკი თუ კიდევ გლოკს ვიყიდი იაფიანს. ჰე, მე რა მინდა რაღაც. მაგრამ ერთი მე მრჩება. კარგი და ერთი რამე წამოვაყოლო, так. და ურცას ავიღებ კიდევ. იმიტომ მე ძალიან ბევრი მრჩება. მე კაი კიდევ გავაყოლებ ერთ კალაშას და იცადე. არ კალაშის დაიქცა. აი ამას. რა არა მაქვს, აა 50-იანი არა მაქვს. ცოტა ბა, ცოტა ბევრი ვიყიდე, ბევრი ფული მომცა მე მანდაც კარგი კაცი არის. ტაკ, სკარელიც ვიყიდოთ, M4-იც, დეგლიც ვიყიდოთ და კიდევ რა ვიყიდოთ. ტაკ. DMB ვიყიდოთ და ასე ვეყოფა რა, მეტი არაფერი დანარჩენი ჩემ ეს. ო, კარგად მომრჩა ხო იცი? ო, მართლა კარგად მომრჩა, მაგრამ შეიძლება გამომართოს. კაი ნახავთ ის იარაღს უნდა მივიღე. ძლივს ამოიღეთ, კიდე კაი, ამოვიღებ იარაღს და მე კიდე დაილაპარაკე. ო, აქ მინდა სახლის ყიდვა და ჩემი ფილმს უნდა ვაკეთო რა. გამარჯობა. გამიყენე იარაღი. აუ ძმა. მე არა, აუ ისინი უნდა ჩავაბარო. მე მიდი. მოხვედი? მიდი ჩავალაგო. რები იყიდე. ორი გლოკი. კაია. ოთხი კალაშა, კარგი, სკარელი M4. ეგენი არ დაიმბარებია. 18 მერჩებოდა და ხო, მაინც უნდა მოვცე ფული. კარგი, ერთი ტემპი და ერთი დიგლი. ხო. არ რა მოგვეცდება. კარგი, რამდენი დავტოვო? აქ რამდენი წაიღე შენ? ეხლა ასიანები დამიტოვე ორი ცალი რა. დანარჩენი გქონდეს, ბევრი არ გამომიუცვია. კაი ძმაო, აი კარგი, მადლობა, კარგი იყო ჩემთან ერთად მუშაობა. ბიჭო, ხო არ ხშია, არა ვჭამე მე ხო საჭირო. კაი, მიდი დაგაზე აბა და შემდეგში კიდევ დაგავალებ რამეს. და პოლიციაზე რო დამიჭერე? ალბათ ვიზავ ეხლა რა, წავიყვან ხალხს გავუშვებ. უბრალოდ ის არის ცოტა მაინც ერიდე რა ხალხს და არ გამოჩნდა. კარგი, კარგი გასაგებია. მაგრამ სად დავიძინო? არა მაქვს სახლ-კარი. მე რა ვიცი სად დაიძინო. ჩემ სახლში ვერ წამოხვალ, ერთი ოთახიანი სახლი მაქვს და ეს კიდე კაბინეტი არ არის, მოცუცული კაბინეტია წესი რა, ფული გვინდა მოვიხოდოთ რა. კარგი გასაგებია. ჩემთან ვერ იცხოვრებ რა, დაცვას კითხე თუ გვინდა. დაცვა ჩემ სახლში ხო არ შემიფარებთ ვინმე. რო რო გამოჩნდე შეიძლება მაგ დამიჭირო. ნინჯა მოგიფარო. დებილები ხართ რა. ის ურტყა ბიჭო გადაგამტვრევი კალაშნიკოვს. რა მეგონია, რადგან წავიდი. ვინ არიან ძმა, ვინებთან მოხდი, მაგრამ კარგად გიხდის ეს კარგი ბოსია, ნორმალური არის, ჯობია იმ ამას ეს..